Აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატები მომავალი წლის ბიუჯეტში ადმინისტრაციული ხარჯების კიდევ უფრო შემცირებასა და სარეზერვო ფონდში თანხის მოცულობის გაზრდას ითხოვენ. 30-მდე შენიშნით აჭარის უმაღლესმა საბჭომ 2017 წლის აჭარის რესპუბლიკური ბიუჯეტის პროექტის განხილვა დაასრულა. რეგიონის მთავარი ფინანსური დოკუმენტი ხვალ აჭარის მთავრობას დაუბრუნდება. პროექტის თანახმად მომდევნო წლის ბიუჯეტი 238 მილიონ ლარში ადგენს, რაც მიმდინარე წლის ბიუჯეტზე 6 მილიონი ლარით მეტია. 21 მილიონით გაიზარდა სამინისტროების პროგრამული და ფინანსებაც. დოკუმენტის მიხედვით მუნიციპალიტეტებზე ტრანსფერების სახით გადასაცემი თანხების მოცულობა 63 მილიონ ლარში ადგენს, რაც შეეხება სარეზერვო ფონდს. 2017 წელს აჭარის სარეზერვო ფონდში 1,000,000 ლარია გამოყოფილი. ზედალეღვას საშუალო სკოლა, იქ მართლაც კატასტროფული მდგომარეობა არის. ჩვენ აუცილებლად გავივლით განათლების სამინისტროსთან ამ თემასთან დაკავშირებით. ისმის, რომ აუცილებელი არის იქ საპროექტო სახართაღო დოკუმენტაციის შედგენა და მე ვფიქრობ, რომ პირველი ეკონომიაზე შესაძლებელი იქნება, რომ ამ სკოლის რეაბილიტაციის დაწყება მაინც, თუ ვთქვათ, აი 2017 წელში ვერ მოესწრება. ფინანსებთან შედარებით ეს ფონდი საგზნობლად არის შემცირებული. მინისტრის მიერ იყო ამაზე თავისი მხრივ მინისტრმა ჩათვალა, რომ არგუმენტირებული პასუხი, რომ რამ გამოიწვია ამ ფონდის შემცირება, მაგრამ მე დღესაც მიმაჩნია და მოუწოდე მინისტრ ახალ მთავრობას, როდესაც 2017 წლის ბიუჯეტის დაგეგმვა მოხდება უკვე და გადაწყვეტილების მიღება მოხდება, აუცილებლად მოხდეს ამ ფონდის გარკვეულ მნიშვნელობამდე გაზრდა. აღსანიშნავია, რომ რესპუბლიკური ბიუჯეტის დაგეგმარების დროს ჩვენ მაქსიმალურად გავითვალისწინეთ ეს გარემოება და შევამცირეთ ადმინისტრაციული ხარჯები. ასევე მნიშვნელოვანი არის, რომ გამოთავისუფლებული თანხები დაახლოებით 21 მილიონი ლარი მიმართა სხვადასხვა პროექტებზე და ინფრასტრუქტურულ ღონისძიებებს. მთავრობის სარეზერვო ფონდთან დაკავშირებით გეტყვით, რომ ეს არის ის აუცილებელი რეზერვი, რომელიც გამოყენებული უნდა იქნას გაუთვალისწინებელი ხარჯების კუთხით და მე ვფიქრობ, 1,000,000 ლარი აბსოლუტურად საკმარისი არის. ჩვენ გვაჩვენებს გასული წლების პრაქტიკა.